Da, ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით რუსეთში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობას. Ბირჟა ისევ დახურულია, აქციებით ვაჭრობა არ განახლებულა და 1 რუბლის ღირებულება 1 ამერიკული ცენტიც კი არ არის. Რა ელის რუსეთს, თამარ დემეტრაშვილი მოგვიყვება, როგორ ამარცხებს ცივილიზებული სამყარო პუტინის სამხედრო აგრესიას ეკონომიკური სანქციებით. Რუსეთის წინააღმდეგ ეკონომიკური სანქციები ყოველდღიურად მკაცრდება, დასავლური სამყარო უკვე მიადგა ოკუპანტი ქვეყნის მთავარ სტრატეგიულ სფეროს ენერგეტიკასაც. ამერიკის შეერთებული შტატები პირველ პრეცედენტს ქმნის და რუსულ ნავთობსა და გაზ ემბარგოს დაადებს. 414/17 წინააღმდეგ კონგრესის წარმომადგენელთა პალატამ მხარი დაუჭირა კანონ პროექტს, რომლითაც ქვეყანაში რუსული გაზისა და ნავთობის იმპორტი აიკრძალება. Ამასთან შეერთებული შტატები იწყებს კონსულტაციებს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის ევროპის შეჩერებასთან დაკავშირებით. Რუსეთის ენერგორესურსებზე დამოკიდებულების, რაც შეიძლება სწრაფად შემცირების გადაწყვეტილებას იღებს ევროკავშირიც. Ამ მიზნით ვერსალის სასახლეში შეიკრიბებიან ევროკავშირის ლიდერები. ევროპა მიიჩნევს, რომ უკრაინაში რუსეთის შეჭრა ევროპის ისტორიაში შევა როგორც ტექტონიკური ძვრა, რამაც მათ ენერგოდამოუკიდებლობის გაძლიერებისკენ საჭიროება ნათლად დაანახა. Ასევე აპირებენ გაზარდონ თავდაცვის ხარჯებით. მაყურებლისათვის უფრო თვალნათელი რომ იყოს, Europa ამ ეტაპზე რუსეთისგან იღებს მოხმარებული ქვანახშირის ნახევარს, გაზის 40% და ნავთობის 25%. Ყველაზე მეტად კი რუსეთზე დამოკიდებულია გერმანია, იტალია, უნგრეთი და ავსტრია. Დღეიდან კი საერთაშორისო საგადამხდელო სისტემებმა, ვიზამ და მასტერკარდმა უკვე ოფიციალურად შეაჩერა რუსეთში ოპერირება. Რუსული ბანკების მიერ გამოშვებული ეს საბანკო ბარათები აღარ მუშაობს ქვეყნის გარეთ და რუსეთის მოქალაქეები ამ ბარათებს ვეღარც საზღვარგარეთიდან შესყიდვებისთვის გამოიყენებენ. Ქვეყნის შიგნით კი ეს ბარათები მათია ვადის ამოწურვამდე იმუშავებს. Ამის შემდეგ კი რუსეთის მოქალაქეებს რუსულ საგადამხდელო სისტემა მირზე გადართვა მოუწევთ. Ამ სისტემის ბარათებს კი ამ დროისთვის ვიეტნამი, გულისხმობ რუსული მირი, ვიეტნამი, სომხეთი, თურქეთი, ბელარუსი, ყაზახეთი, ყირგიზეთი, ტაჯიკეთი, უზბეკეთი, ასევე ოკუპირებული, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი იღებს. Საბანკო კრიზისის ფონზე მოსკოვის ბირჟა ვაჭრობას ისევ არ ანახლებს. Დღეს ეს ბირჟა არ გახსნელა, გადაწყვეტილება რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა მიიღო. Ფასიანი ქაღალდებით ვაჭრობის შეწყვეტით რუსეთის ხელისუფლება ცდილობს, რომ ხელოვნურად შეინარჩუნოს რუსული კომპანიების აქციების ფასები, ასევე არაძლევს უცხოელებს იმის საშუალებას, რომ მათ ხელთარსებული და მათ კუთვნილებაში არსებული აქციები თავიდან მოიშორონ. საფინანსო სექტორის გადარჩენის, როგორც ჩანს, თავადაც არ ჯერა რუსეთის ცენტრალური ბანკის თავმჯდომარეს. უკრაინის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ოლექსი გონჩარუკი ირწმუნება, რომ ელვირა ნაბიულინა პუტინს გადადგომის თხოვნით მიმართა. მიზეზად კი შექმნილი სიტუაციისთვის მოუმზადებლობა დაასახელა. თუმცა რუსეთის პრეზიდენტი რუსეთის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელის გადადგომას არ ეთანხმება. Წყაროს თანახმად ნაბიულინამ გადადგომის სურვილი პირადად რუსეთის პრემიერ-მინისტრ მიხეილ მიშუსტინთან საუბრისას გამოთქვა. Санкციების წინააღმდეგ კი რუსეთის ხელისუფლების ნაბიჯები სულ უფრო სასოწარკვეთილი ხდება. Აპირებენ, რომ რუსეთის ტერიტორიაზე არსებული უცხოური კომპანიების ნაციონალიზაცია მოახდინონ. რუსულ შავ სიაში უკვე შესულია 59 კომპანია, მათ შორის Apple, IKEA, Microsoft, Shell, McDonald's, Porsche, Toyota და ასე შემდეგ. Ანგარიშებისა და ქონების დაყადაღება, გარემართველობის შეყვანა და საბოლოოდ ქონების ჩამორთმევა. ასეთია რუსული გეგმა იმ კომპანიებისთვის, რომლებმაც რუსეთის აგრესია გააპროტესტეს და რუსული ბაზარი დატოვეს. Მათ ხელმძღვანელებს კი დაჭერითაც კი ემუქრებიან. ოფიციალური მოსკოვი ასევე აპირებს რუსეთის ტერიტორიაზე დააკავოს სამოქალაქო თვითმფრინავები, რომლებიც ამ ქვეყანას ამ რუსულ ავიაკომპანიებს ლიზინგით აქვთ აღებული და ლიზინგის საფასურის გადახდას კი ისინი გაუფასურებული რუსული რუბლით აპირებენ. მაყურებელს წარმოდგენა რომ ქონდეს რა ვითარება დღეს რუსულ სამოქალაქო ავიაციაში. მეტყვით რომ თვითმფრინავების 80% მათ უცხოეთიდან აქვთ ლიზინგით აღებული, ამ თვითმფრინავების უკან დაბრუნება კი სალიზინგო კომპანიებისთვის ნიშნავს იმას, რომ რუსული სამოქალაქო ავიაცია ფიზიკურად ვეღარ იარსებებს და ის არათუ საერთაშორისო ასევე შიდა რეისებსაც ვეღარ შეასრულებს, მათ უბრალოდ ამისთვის თვითმფრინავები არ ექნებათ. Და ბოლოს იმ კომპანიების ჩამონათვალს, რომლებმაც რუსეთი დატოვეს, დაიმატა იაპონური Hitachi, Ferrari, Lamborghini და ინტერნეტ ვაჭრობის მსოფლიო გიგანტი Amazon-ი. რუსეთის მოქალაქეებზე კი სანქციები სულ უფრო მეტად ისახება, მათი ყოველდღიური ხარჯები ომის დაწყებიდან დღემდე უკვე 20%-ით გაზრდილი, ამას თავად რუსული კვლევითი ორგანიზაციები ადასტურებენ.